Eco Fitness Suri გამარჯობა და დილამშვიდობის იმედის დილის მაყურებელს მე ვიმყოფები Octopus Fitness-ის ყველაზე დიდ სავარჯიშო სივრცეში. Და დღეს ისეთ ვარჯიშებს გავაკეთებ, რაც აქამდე არასოდეს გამიკეთებია, მიუხედავად იმისა, რომ მოყვარულის დონეზე სპორტის თითქმის ყველა სახეობა მაქვს ნაცადი. ძალიან მაინტერესებს, ძალიან ველოდები და ერთი სული მაქვს იმ საიდუმლოებით მოცულ ოთახში როდის შევალ. Წამოგძანდით ჩემთან ერთად. Pilates-ის შესახებ ალბათ ყველას გაგიგიათ. Pilates-ი არის იდეალური ხერხემლისთვის, ზურგისთვის, სხვადასხვა დაავადებების სამკურნალო და ასევე საპრევენციო. ძალიან კარგია მათთვის, ვისაც აწუხებს ზოგადად სახსრებისა და ძვლების პრობლემა. Პოსტოპერაციული გართულებების თავიდან აღმოსაფხველად. Მოკლედ, ყველაფრისთვის ძალიან კარგია. Მაგრამ არსებობს ჩვეულებრივი კლასიკური სტანდარტული პილატესი და არსებობს პილატეს რეფორმერი, რომელიც აი ამ ოთახში არის, რომელიც მე არაზოს გამიკეთებია და ამბობენ იმ ადამიანებისთვის, ვინც აქტიურად ვარჯიშობსო, განსაკუთრებით კარგია, რადგან კუნთის ფორმა უფრო ლამაზი, თხელი და გრძელი ხდება და აქ მელოდება სუპერ პროფესიონალი ინსტრუქტორი ნატალია. Შევიდეთ ერთად აი ამ ოთახში. Natalia გამარჯობა. Natalia, სხვათა შორის, იმი ნახავს ასეთი რეფორმერის დანადგარები, მაგრამ არასდროს მივარჯიშია, ზოგადად საქართველოს არ არის განებივრებული ასეთი დანადგარები და ძალიან მიხარიან, რომ ოქტოპუსში არის განსაკუთრებული ოთახი ამ ყველაფრისა და აი ორი სხვადასხვანაირი სავარჯიშო არის. მე მზად ვარ ყველანაირი სიახლისთვის, ყველანაირი სიმთულისთვის, არაფრის არ მეშინია. მაშინ გავიხადოთ ფეხზე, აუცილებელი არის და დავიწყოთ. კარგი. ეს არის საწყისი პოზა, ასე ვთქვათ, ხო? კი ბატონო, ჩვენ ყოველთვის ვიწყებთ იატაკისგან, რომ კარგად დაყენდეს ჩვენი ხერხემალი, რომ ვიყოთ აუცილებლად სწორად, შიდა კუნთები ჩაირთოს, რომ მე ყველაფერი ვარჯიში რაც გავაკეთებ და ნელ-ნელა ვართულებ, რომ იყოს, რა თქმა უნდა, სწორად, იდეალურად და ეფექტური შედეგი. ნატალია არ გახლავთ ქართული, სპეციალურად არის მოწვეული, თუმცა ამასობაში ძალიან კარგად გისწავლიათ ქართული და დიდი მადლობა. ფანტასტიკურად მეტყველებთ. ზემოთ ქვემოთ და აწევ ჩაწევ დიახ და ხა ამ დროს მარტივი არის, იმიტომ რომ ეხლა არა გვაქვს წონა, ეს უბრალოდ როცა ვიწყებთ, ეს მხრებისთვის არის, რომ აუცილებლად ჩაწეული იყოს. აი მე რა კარგია! და პრინციპში რა ხდება, ვარჯიში. რა კარგია! ვარჯიში და თან გაწელება. ეს ყოფილა რეფორმერი, ყოფილა პიროვნება. ამოისუნთქეთ, როდესაც ჩადის, ანუ მოძრაობა ეხმარება, სუნთქვა ეხმარება მოძრაობას და პირიქით. ჩაწევ ფეხებს, აი ესე კარგად. გაშლი, შეგიძლია ოდნავ მოხარო მუხლები, უფრო დაგეხმარება. ოკეი, და ესე გახსნი და შეაერთებ მაღლა. და ესეთი წრე გამიკეთე რვა. ესე ზემოთ, ადიხარ, ადიხარ გეხმარება, ნახე. პირდაპირ ზემოთ ამოდი, მიყევი მოძრაობას. ცოტა უკან გადაიტანე და ახლა ნახე, მარტივად დავიწყოთ მოხარე მუხლები. და პირველი რაც წავა, იქნება შენი თითომალა ადებ. და როგორც გიიდება წელი, მერე მოკაჩავ ფეხებს, პრესი და ჩაწევ დაბლა. ბოლომდე? ბოლომდე. სუსტა. მოდით და შპაგატში ჩავდეთ. მოდი ეგო ახლა გავაკეთოთ სტატიკა. არ არის რთული. როგორ ახლა? გადასაღებად სუპერ ელეგანტურად გრძნობ თავს. ნატალია, ძალიან დიდი მადლობა. მიხარია ძალიან. ეს მართლა ვეზიარე რაღაც საოცრებას. ეს პილატესი, თანაც რეფორმერებზე გაკეთებული პილატესი, მინდა ყველას გირჩიოთ.
რადგან აბსოლუტურად გაიხსნა ჩემი ორგანიზმის დაისვენა კუნთებმა ამ დაღლასთან ერთად დაისვენა ძმა. აი აქედანვე ამ საიდუმლოებით მოცული ოთახიდანვე მიდა დავემშვიდობო იმედის დილის მაყურებელს შემდეგ პარასკევამდე მანამდე კი როგორც ყოველთვის ყველაზე ბედნიერ და ყველაზე ჯანმრთელ დღეებს გისურვებთ და გისურვებთ რომ ისიამოვნებაც გამოცადოთ რაც მე დღეს ნატალიამ გამომაცდევინა აი ამ სავარჯიშო დანადგარების დახმარებით. მადლობა. განახვამდის. ნახვამდის.